იცით თქვენ რომ ევროკომისიამ გამოაქვეყნა დასკვნა 6 ნოემბერს გაფართოების ანგარიში და ამ გაფართოების ანგარიშში ევროკომისიას უწერია შემდეგი წინადადება: საქართველო სისტემატურად არ უჭერდა მხარს უკრაინის მხარდამჭერ საერთაშორისო ინიციატივებს. 6 ნოემბერსვე შალვა პაპუაშვილმა ბანდიტმა ამ წინადადებას უპასუხა შემდეგი ბანდიტური ტყუილით, ბანდიტური წინადადებით. ნახეთ რას ამბობს რუსი შალვა პაპუაშვილი. ევროკომისიის გაფართოების ანგარიშზე საუბრისას ქართველებმა არ უნდა დავივიწყოთ ის სამარცხვინო უმადურობა, რომელიც ანგარიშით დაგვანახესო. საქართველო, და იმეორებს იმ წინადადებას, სისტემატურად არ უჭერდა მხარს უკრაინის მხარდამჭერ საერთაშორისო ინიციატივებს. რეალურად კი რამხელა უმადურობაა ამ ტყუილშიო, რეალურად მაშინ, როდესაც ომის დაწყებიდან 1000-ზე მეტ რეზოლუციას, დეკლარაციას, ინიციატივას და ასე შემდეგ დავუჭირეთ მხარიო. 1000-ზე მეტი, რასაც ახსენებს ბანდიტი შალვა პაპუაშვილი, არის 1100, 1200, 1300, 1400. მოდი გავანებოთ ეხლა ნამატს, ნამატ რიცხვებს, თავი 1100, 200, 300 და ასე შემდეგ. ავიღოთ, რომ აი შალვა პაპუაშვილი არ ტყუის, ავიღოთ, ვთქვათ, მოცემულობად, რომ 1000 რეზოლუცია, გადაწყვეტილება, ინიციატივა და ასე შემდეგ დეკლარაცია არის მხარდაჭერილი ქართული რუსული ოცნების მიერ და ვთხოვოთ ნებისმიერ მათგანს. ნებისმიერ მათგანს შალვა პაპუაშვილიდან დაწყებული ნებისმიერი რიგითი ბანდიტი ოცნების ბანდიტი დეპუტატით დამთავრებული, ან მინისტრებით დამთავრებული, ან მინისტრების მოადგილეებით, აი საგარეო საქმეთა სამინისტროს შესაბამისი უფლებამოსილი პირებით დამთავრებული, 1000-ის 10% თუ არის 100, შესაბამისად 1% გამოდის 10. ხო, არ მინდა 2%, 20 რეზოლუცია, გადაწყვეტილება, დეკლარაცია, ინიციატივა და ასე შემდეგ ჩამომისახელოს 2022 წლის 24 თებერვლიდან, რასაც დაუჭირა მხარი საქართველოს დე ფაქტო, ამჟამად უკვე დე ფაქტო ხელისუფლებამ და პარლამენტის თავმჯდომარე იმ ხანადაც იყო შალვა პაპუაშვილი და პარლამენტმა, აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, ღარიბაშვილის დროინდელმა თუ კობახიძის დროინდელმა 10 არა და 20 სხაპასხუპით, ოღონდ ყოველგვარი ჩახედვის, სპარგალკის, რაღაცა ისტორიაში ქექვის და ასე შემდეგ ჩათვლით, გთხოვთ მიპასუხოთ, გთხოვთ, ვთხოვოთ, რომ გვიპასუხონ ამ შეკითხვაზე, რომელიც სადეპუტატო შეკითხვა არ არის. აი გახარიას ჯგუფი რას აკეთებს საბოლოო ჯამში? აი ნებისმიერი მათგანი გამოვიდეს და კითხოს შალვა პაპუაშვილს, რომელიც ხელმძღვანელობს ამ მათ პარლამენტს, კითხოს, აი ბატონო შალვა, 20 რეზოლუცია, გადაწყვეტილება, ინიციატივა და ასე შემდეგ ჩამომისახელეო და პაპუაშვილი გულახდილად გეტყვით გაიჭედება, ვერ გაიხსენებს, იმიტომ რომ 20-ც კი, კარგი 30 კი, ხო, არ არსებობს რეალურად, ანუ 2.5%, ხო, ორ ნახევარი თუ 3% არ არსებობს იმისა, 3% იმ მხარდამჭერი საქართველოს მიერ გაკეთებული ინიციატივებიდან, დეკლარაციებიდან, რეზოლუციებიდან და ასე შემდეგ. ნაცვლად ამისა, საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლები ყოველ დღე პრაქტიკულად აფიქსირებენ ანტიუკრაინულ პოზიციას. როდესაც ვამბობ ანტიუკრაინულ პოზიციას აფიქსირებენ, მეთქი უკრაინის სახელმწიფოს, მე გულახდილად გეტყვით, არ ვგულისხმობ ჯერჯერობით ამას ვერ ბედავენ, თუმცა ყოველდღიურად თეა წულუკიანი იქნება, უშუალოდ პაპუაშვილი იქნება, კობახიძე, რომელიც ხანდახან შეხვდება ხოლმე რომელიმე საერთაშორისო ფორუმზე, თუმცა აწი ვეღარც შეხვდება, ვერც უნგრეთში იმას შორის, იმიტომ რომ მას ჩამოართმევენ, კი არა, დიპლომატიური პასპორტით ვერ იმოგზაურებს ევროპაში და მალე უახლოეს მომავალში და ვერც ბიომეტრიული წითელი პასპორტით, ჩვიდისფერი პასპორტით ვერ იმოგზაურებს ტურისტულადაც კი, კობახიძე უნგრეთშიც ვერ ჩავა, მაგრამ სადაც მოხვდებოდა ხოლმე კობახიძე, იქაც კი შეხვდებოდა ხოლმე ზელენსკის და შეხვდებოდა, ოღონდ გამარჯვებას არ ეუბნებოდა და უკლებლივ ყველა მათგანი, კობახიძიდან დაწყებული წულუკიანით გაგრძელებული, კალაძით გაგრძელებული, პაპუაშვილით გაგრძელებული და რიგითი ქოცი დეპუტატით დასრულებული, ისინი აფიქსირებდნენ ანტიზელენსკი, უკრაინის დღევანდელი ხელისუფლების საწინააღმდეგო პოზიციას. აკი გახსოვთ, რომ ამ ორიოდე დღის წინ, ერთ-ერთ ბოლო განცხადებას. გაგახსენებთ ხსენებული წულუკიანისა, ეს კლოუნი კაციო, ესეც კი თქვა, კიდევ ერთხელ თქვა პრეზიდენტ ზელენსკიზე, ვისზე ლაპარაკობს, გარდა იმისა, რომ ეს კაცი, ანუ ზელენსკი არის პატივდადებული მთელი მსოფლიოს მიერ, ეს კაცი არის გმირი კაცი კიდევ ერთხელ და ბევრჯერ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ის არ შეეპუა რუსეთის შესვლას, რუსეთის ექსპანსიას, რუსეთის ინტერვენციას 2022 წლის 24 თებერვლიდან, თუმცა წულუკიანი და სხვები მას, აქ გითხარით, ბანდიტად მოიხსენიებენ, ბანდიტად კი არა, კლოუნად მოიხსენიებენ უკრაინის სახელმწიფოს თვის ძილის გამომთხრელად თუ ლახვარის ჩამცემად თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოკლედ შესაძლებლობას არ უშვებენ ხელიდან, რომ არ შეაგინონ პირდაპირი თუ ირიბი მნიშვნელობით პრეზიდენტ ზელენსკის და არ გაწყვიტონ აქედან გამომდინარე, არ დააზიანონ, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ურთიერთობები საქართველოსა და უკრაინას შორის. დიახ, უკრაინელ ხალხს, უკრაინის სახელმწიფოს წარმოადგენს სწორედაც რომ პრეზიდენტ ზელენსკის ადმინისტრაცია და პრეზიდენტ ზელენსკის როდესაც აგინებ, შესაბამისად შენ გამოგდის გინება, კრიტიკა კი არა, გინება სწორედ უკრაინის სახელმწიფოსი და მე აი ეხლა თუ გნებავთ მეორე ტესტი შევთავაზოთ, რომელიმე ბანდიტს ქართული ოცნებიდან ვკითხოთ, ვისი, აი ესეთი მარტივი კითხვა, გახარიას ჯგუფს მართებს ამ კითხვის დასმა, თუ მაინც და მაინც სულ მუნზე არ უნდა ლაპარაკი პარლამენტში, პარლამენტად წოდებულში, კითხონ, ვის გამარჯვებას უჭერენ მხარს. რომელიმე მათგანი გაბედავს, კი პაპუაშვილი ასე მაგალითად, და იტყვის კი, რომ უკრაინის გამარჯვებას უჭერენ მხარს რუსეთის წინააღმდეგ ომში. რასაკვირველია ვერა, აი თითქოს ხო 1000 რეზოლუციას დაუჭირეს თუ რაღაც გადაწყვეტილებას, დეკლარაციას, ინიციატივას და ასე შემდეგ, მაგრამ აი ამ წინადადების, ამ მარტივ წინადადების ბას ისინი თქმას ვერ წარმოთქვა, ვერ გაბედავენ, იმიტომ რომ ისინი რუსეთის მხარეს არიან, ემანდ ვინძლო რუსეთი არ გააღიზიანონ, იმიტომ რომ მათ ხომ თავიანთი ურთიერთობების ჩამოყალიბება უნდათ ამ იმპერიასთან და იმპერიის დედაქალაქთან და გონიათ საწყლებს, რომ იმპერია და იმპერიის დედაქალაქი ოდესმე მაინც იქნება ხელგაშლილი თუ გულგაშლილი ქართული სახელმწიფოს მიმართ, რაც რასაკვირველი არსებითი ტყუილია რუსეთი როგორც იმპერია ჩვენსკენ არასოდეს არ იქნება, ტერიტორიულ მთლიანობასაც არ აღვიდგენს, არ შეგვეხიდება ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში და პირიქით, რაც უფრო გამოპაპუაშვილებულები ვიქნებით, მით უფრო მეტად შემოვა და შემოვა ინფილტრაციას მოახდენს საკუთარი FSB-ს თუ სხვა სპეცსამსახურების წარმომადგენლებისა ჩვენს მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებში და მოანგრევს სახელმწიფოს ნიშანსვეტიც კი აღარ ექნება ჩვენს ქვეყანას გარკვეული პერიოდის შემდეგ, თუ ოცნება დარჩა, თუ ოცნება დარჩა და გადარჩა, თუ ოცნება დარჩა, გადარჩა და მოძლიერდა და ყველა ის მზაკვრობა, რომელიც მას ჩაფიქრებული აქვს, თუ აღასრულა. მაგრამ აქ კიდევ ერთ დეტალზე გავამახვილებ თქვენის ნებართვით ყურადღებას. ტყუილს მოკლე ფეხები აქვსო და ასე შემდეგ, ხო? წერენ ეს ქართული ოცნების ბანდიტი, გამოპაპუაშვილებული დეპუტატები, რომელთა გვარებიც პრინციპულად ნუ არ არის მნიშვნელოვანი, ხო, უმნიშვნელოა ჩვენთვის. და ამბობენ, ახსენებენ იმას, რომ საქართველომ მხარი დაუჭირა არაერთ რეზოლუციასა თუ ასე შემდეგ მხარი უკრაინას. თუმცა მე გაგახსენებთ, რომ ევროკომისიის ანგარიშში არის შემდეგი წინადადება ჩამოყალიბებული: საქართველო სისტემატურად არ უჭერდა მხარს უკრაინის მხარდამჭერ საერთაშორისო ინიციატივებს და მე ინიციატივებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვაა და აქ მე რეზოლუციებზე არ ვამახვილებ ყურადღებას თქვენის ნებართვით. მე გეკითხებით თქვენ, აი მივიმართოთ მათ, მე ვეკითხები მათ, რომ რომელ ინიციატივას ტექნიკური დახმარების თაობაზე უკრაინისათვის დაუჭირა მხარი საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებამ. რეზოლუციაზე კი არ ვლაპარაკობ, ან რაღაც ანგარიშზე თუ დეკლარაციაზე თუ ასე შემდეგ, არამედ ინიციატივაზე, განსაკუთრებით ტექნიკური დახმარების თაობაზე. ასე მაგალითად, გახსენდებათ თუ არა, რომ ერთი emergency მანქანა გაეგზავნოს საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებას ნებისმიერ დაბომბილ თუ არადაბომბილ ქალაქში. აი, რა გახდა, რა იქნებოდა, რომ ერთი სასწრაფო დახმარების მანქანა აღჭურვილი ასე თუ ისე, მეტ-ნაკლებ. ნაკლებად თანამედროვე ტექნიკით და შესაძლებლობებით გაეგზავნა კიევში, ბუჩაში, ირპენში, არ ვიცი, ხარკოვში თუ ასე შემდეგ, რა მოხდებოდა. იცით თუ არა თქვენ, რომ საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებას 22-23 წლებში ხარკოვის მოვლენები რო იყო განსაკუთრებით მაშინ და მანამდეც პრინციპში და უკვე შემდგომაც დანგრეული სკოლების აღდგენის თაობაზე მიმართა უკრაინის ხარკოვის მერიამ და არც ერთ დანგრეულ შუშების ჩაცმაზეა ვუტრირებ საუბარი საბოლოო ჯამში, ამისთვის საჭირო 100-150 000 დოლარიც კი არ გამოყო ამ შემთხვევაში დედაქალაქის მერიამ, რამდენადაც ვიცი, თბილისი და ხარკოვი დაძმობილებული ქალაქები არიან. მაგრამ დედაქალაქის იმხანადაც მერმა ეს ყველაფერი, ანუ კახა კალაძემ ერთ ყურში შეუშვა და მეორე ყურიდან გაატარა, მიუხედავად იმისა, რომ მისი ოდინდელი მეგობარიც და მე ბევრჯერ მithქვამს, რომ ისინი აღარ არიან მეგობრები, ანდრეი შევჩენკოც კი იყო ირიბად ჩართული ამ პროცესში, მაგრამ კალაძემ შევჩენკო რახანია დააღალატა და ამოატრიალა საფლავში ორივეს გამზრდელი ვალერი ვასილის ძე ლობანოვსკი, ორივეს მწვრთნელი იყო, ეს დიდი უკრაინელი მწვრთნელი იცით თქვენ და ძალიან დასწყვიტა, ესე ვუტრირებ, ცხადია, მაგრამ დასწყვიტა გული აწგარდაცვლილ დიდ მწვრთნელს ორივეს აღმზრდელ გამზრდელ ლაბანოვსკისაც კი მეთქი, ნუ ოჯახს ყოველ შემთხვევაში მაინც თუ გნებავთ ასე ვთქვათ და აღარ არის და აღარ მეგობრობს რა კალაძესთან შევჩენკო იმის გამო, რასაც კალაძე სჩადის, როგორც ამ ბანდის ერთ-ერთი წარმომადგენელი. იცით თუ არა თქვენ, რომ სხვა ინიციატივებითაც მიმართავდა ცენტრალური უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენელი კულისებში, რასაკვირველია, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლება და მაშინ დე იურე ხელისუფლება არ იჩენდა ინიციატივებს. აქ სამხედრო დახმარებაზე არ ვლაპარაკობ, სამხედრო დახმარების გაწევა ბევრ ევროპულ ქვეყანასაც კი უჭირს უკრაინისათვის, პორტუგალიას ასე მაგალითად და სხვა სახელმწიფოებს, რომლებისთვისაც უკრაინა ცოტა შორს მდებარე სახელმწიფოა, ჩვენთან მთლად შორს მდებარე სახელმწიფო არ არის, ჩვენ საბოლოო ჯამში ერთ ომში ვართ, მაგრამ ჯანდაბას ჩემი თავი, მე არ ვლაპარაკობ დელტაში წარმოებულ რომელიმე იარაღზე, მე ვლაპარაკობ თუნდაც ისეთ სამოქალაქო საჭიროების ისეთ ტექნიკურ შესაძლებელ დანადგარებზე თუ შესაძლებელ ტექნიკაზე უფრო, რომელთა გადაცემაც გარდაულად აუცილებელი იყო და სიმბოლური თუნდაც, მაგრამ ჟესტი იქნებოდა. აქ რეზოლუციებზე რო საუბრობს პაპუაშვილი ბანდიტი, რომ ჩვენ 1000-ზე მეტს შეუერთდითო, 10-საც ხაპასხუპით ვერ ჩავამისახელებს, მაგრამ რომც ჩავამისახელოს 10 თუ 20 თუ 30, ეს არ არის მთავარი ამ ამბავში. დიახ, ისინი აგინებდნენ და აგინებდნენ და აგინებენ რა. ზელენსკის მათი ეს ეგრეთ წოდებული მიერთებები რეზოლუციებთან თუ ინიციატივებთან თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მხოლოდ უფერულდება პირველ ყოვლისა და კიდევ ერთი დეტალი, რაზეც ყურადღება გასამახვილებელი არის ის, რომ ეს არის, რუსებს აქვთ ასეთი ტერმინი, ქართულადაც ვთარგმნი, ჯერ რუსულად ვიტყვი, მერე ქართულად ვთარგმნი, ეს არის დაძვოლენნი პროცესი, дозволенная помощь, ხო, ანუ ნებადართული მხარდაჭერა, ნებადართული პროტესტი და ასე შემდეგ. უკლებრივ ყველაფერი, რასაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ან რომელიმე უწყება აკეთებდა რეზოლუციებთან მიერთებას, ყველა რეზოლუცია, რასაც მიერთებიან, ესენი 30 იქნება თუ მართლა 1000, ეს იყო რუსეთის მიერ მწვანე ანთებული და გავლილი, გაგიკვირდებათ და ზურა აბაშიძე უფროსთან, დიპლომატი როა და ირაკლი რო ერქვა მის მამას და პოეტი აკადემიკოსი რო იყო ის კაცი, ოენავ ჩემო დედა ოენავს რო წერდა ოდესღაც, ზურა აბაშიძე უფროსთან, რომელიც რეალურად განაგებდა საგარეო საქმეთა სამინისტროს როგორც დიპლომატი და როგორც პრემიერის მრჩეველი, თუ არ ვცდები, ბოლო პერიოდამდე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში კარასინის ჩემი ძმაკაცი თუ ძმაკაცი მეთქი, დიახ, ზურა აბაშიძის გარეშე არც ერთი სტრატეგიული მნიშვნელობის გადაწყვეტილება არ მიიღებოდა. მე აქვე გავიხსენებ, რომ რაი ბოლოს როდის გსმენიათ იმის თაობაზე, რომ საქართველომ გააგზავნა ოფიციალურ დონეზე, საქართველომ გააგზავნა ჰუმანიტარული დახმარება უკრაინისათვის, ეს გსმენიათ თუ არა, 2022 წლის შემდეგ, 2022 წლიდან კი 4 წელია პრაქტიკულად გასული, ეხლა თებერვალში, ორიოდე თვეში, ზუსტად 4 წელი გასრულდება, 4 წელი გასრულდება ომის დაწყებიდან. ეს ომი რუსეთ-უკრაინისა მოხსნის ბრჭყალებში რეკორდს, ხანგრძლივობის რეკორდს მეორე მსოფლიო ომის ნაწილ დიდ სამამულო ომში საბჭოთა კავშირის მონაწილეობისა ფაშისტური ნაცისტური გერმანიის წინააღმდეგ. იქ არ მინდა შემეშალოს და თუ არ ვცდები 1470 დღე მიმდინარეობდა ომი, შეიძლება შესაძლოა მეშლება. ინგა ბოდიში რა ვამეხს დაელაპარაკე, კიდევ რეკავს. აი აქედან გავამართვე. ბოდიში, ვამეხი ჩვენი მეგობარია, რომელმაც რაღაც უნდა დაგვიყენოს სახლში და მეორეჯერ რეკავს ამასობაში, მესამე დუბლია ეს, ნუ მესამეჯერ რეკავს ამასობაში. ეს ყველაფერი იყო და არის და ეგრეთ წოდებული დაზვოლენი, ანუ ნებადართულია რუსეთის მიერ, მოსკოვის მიერ ზურა აბაშიძის ხაზით, ზურა აბაშიძე განსაზღვრავდა 10 რეზოლუციას უნდა მიერთებოდა საქართველო თუ 17-ს თუ მართლა 1000-ს, როგორც პაპუაშვილი ბანდიტი ბრძანებს. ამიტომ რეალურად რომ ვილაპარაკოთ, ყველა გინება, ყველა კრიტიკა, თუნდაც, მაგრამ ეს კრიტიკა არ იყო, გინება პრეზიდენტ ზელენსკის ადმინისტრაციისა, კაცისა, რომელმაც ხელუგუღმა აარტყა რუსეთს და არ შემოუშვა რუსეთი უკრაინის ტერიტორიაზე და წინააღმდეგობას უწევს რუსეთს, კაცისა, რომელიც მხარდაჭერილია მთელი მსოფლიოს ცივილიზებული სამყაროს მიერ თუ მხრიდან, ყველა კრიტიკა მისი, ყველა გინება მისი რეალურად ჰფარავს, რეალურად მადასტურებელია იმისა, რომ საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლება არ არის უკრაინის მხარეს და კვლავ ვიმეორებ, რომ კითხოთ ნებისმიერ ბანდიტს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან, პაპუაშვილს ასე მაგალითად, ის ვერც კი გაბედავს იმის თქმასაც კი, რომ მას სურს, რომ უკრაინამ გაიმარჯვოს ამ ომში, ხომ ამბობენ, რომ უკრაინის სახელმწიფოსკენ არიან, მაგრამ ამასაც კი ვერ წარმოთქვამს, ვიდრე არ შეუთანხმებს ზურა აბაშიძე უფროს დღესაც, რომელიც რასაკვირველია ამის თქმის, ამ წარმოთქმის უფლებას არ მისცემს, სწორედ იმიტომ, რომ ემანდ რუსეთი არ გავაღიზიანოთო, ეტყვის დაახლოებით ამ შინაარსის წინადადებას ეტყვის პასუხად ზურა აბაშიძე დიპლომატი, აბა მეორე დიპლომატი არ არის, საერთოდ მე უმცროსი ზურა აბაშიძე დიპლომატი არ არის. ხო, რომ ვიცოდეთ მაინც. აი ეს არის რეალურად სახე ქართული ოცნებისა და ევროკომისია რასაკვირველია არ ცდება, როდესაც აღიად ამბობს, რომ საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლება არ მიერთებია არსებითად უმრავლესობას, მოდი ასე ვიტყვი, იმ რეზოლუცია გადაწყვეტილებებისა, არც ტექნიკურ დახმარებას, კვლავ ვიმეორებ, ერთი ემერჯენსის მანქანაც კი არ გაუგზავნია. ბოდიშ ვიხდი ამ ჰუმანიტარულ დახმარებაზე გამახსენდა ისიც თუ არა თქვენ, რომ თავს ჰუმანიტარული დახმარება იყრიდა პირველ ხანებში ყოველ შემთხვევაში და ალბათ ახლაც ასეა პოლონეთში, იქ იყო ერთგვარი ჰაბი და მერიის ჰაბი 2022 წელს და იქ მიდიოდა ეს კონტეინერები, რომელიც თუ საზოგადოების მიერ გროვდებოდა, მაგალითად ტანსაცმელი ან პირველადი მოხმარების საგნები და ასევე დედაქალაქის მერიაც კახა კალაძე მაშინ თითქოს ადეკვატური იყო ბრჭყალებში, რასაკვირველია. ისიც თუ არა, რომ დედაქალაქის მერიის მიერ გაგზავნილი ჰუმანიტარული ტვირთი პირველადი პროდუქტებისა ფქვილი იყო იქ გაგზავნილი, პრაქტიკულად სულ ყველა ჩაწვა, ასე ვიტყვი, ჩაწვაც არასწორი სიტყვა, აღმოჩნდა ფუჭი, გაფუჭებული და პრაქტიკულად გადაყრილი, გადაიყარა იმ მიმღები პუნქტის შესაბამისი პირებმა გადაყარეს, რომლებმაც მიიღეს, შეამოწმეს ეს ტვირთი და აღმოაჩინეს, რომ ჭიებით იყო სავსე დედაქალაქის მერიის მიერ ორგანიზებული თუ თავმოყრილი თუ მოკრებილი ეს ჰუმანიტარული ტვირთი. იცით თუ არა, რომ ესე მიყარა პრაქტიკულად, ანუ არანაირი ორგანიზება, არანაირი ინიციატივა, თითქოს რაღაცა ეგრეთ წოდებული გალაჩკისთვის უნდა გაეკეთებინა კალაძეს, რომ ვინმე არ მიდავებოდა მას. და ამის შემდეგ რა გააკეთა დედაქალაქის მერიამ, ცენტრალურმა ხელისუფლებამ, რომელიმე მუნიციპალიტეტმა, პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, უკვე ყაველაშვილს გულისხმობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მთავრობის ადმინისტრაციამ, საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ვინმემ რამე გააკეთა. თუ გგონიათ, რომ უკრაინას მხარდაჭერა არ სჭირდება, თუ გგონიათ, რომ უკრაინის ქალაქებში სკოლები და ბაღები არ ინგრევა, თუ გგონიათ, რომ შესაძლებელი არ იყო ოდესისათვის, ასე მაგალითად, რაღაცა სიმბოლური თუ არა სიმბოლური მხარდაჭერის გამოხატვა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამის სახელეთ 20 ცალი რეზოლუცია ინიციატივა გადაწყვეტილება თუ ასე შემდეგ, სხვა პასუხით ჩამოყვეს, აბა უბრალოდ ამას თუ. შალვა პაპუაშვილი თუ გია ვოლსკი და თუ სოზარ სუბარი, რა მნიშვნელობა აქვს რომელ ბანდიტს დაავასახელებ, სხაპასხუპით მითხრას რომელიმე ამ დეპუტატად წოდებულმა, რას დაუჭირეს მხარი უკრაინასთან მიმართებაში, იყო თუ არა რასაც დაუჭირეს მხარი, ეს ყველაფერი ნებადართული რუსეთის პირდაპირი პრაქტიკულად წარმოამდგენელი ზურა აბაშიძის, ანუ რუსეთის მხრიდან იყო თუ არა ეს მხარდაჭერილი, იყო თუ არა ეს ეგრეთ წოდებული მეხუთე ხარისხოვანი მხარდაჭერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას დაუჭირეს იმგვარს, კვლავ ვიმეორებ, რაც რუსეთის ინტერესში კატეგორიულად ან ძირეულად არ შედიოდა, რაც დაუჭირეს მხარი იმგვარს, რაც იყო პრინციპულად მნიშვნელოვანი უკრაინის სახელმწიფოს გადარჩენისათვის, მაშინ როდესაც მთელი მსოფლიო არ ვიცი, მაგრამ მისი დემოკრატიული სამყაროს მნიშვნელოვანი ნაწილი იარაღის მიწოდებაზეც კი მიდიოდა, ოღონდ ჩვენ არ ვთხოვთ, რა საკვირველია, იარაღის მიწოდებას საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებას, იმიტომ რომ ეს მართლაც იქნებოდა ომში ირიბად ჩართვა, ყველაფერს აკეთებდა საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლება, რომ ის მოხალისეებიც, ქართველები, რომლებიც ორ თუ სამ საჯარისო ნაწილში, ბატალიონში, შენაერთში არიან უკრაინაში, რო ბრუნდებოდნენ ეს ბიჭები, ხო, მათ სასამართლოებში კი არა, პროკურატურა იბარებდა, რა ქვია, აეროპორტებში აკავებდნენ, დროებით იზოლატორებში უშვებდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაქსიმალურად ზღუდავდნენ ამ ადამიანებს, პატრიოტებს, რომლებიც ინარჩუნებენ ქართველი ხალხის სინდისს, ხო, ბევრი ვინარჩუნებთ, ცხადია, მაგრამ ისინი კი იარაღით ხელში იცავენ საქართველოს ღირსებას და საქართველოს სინდისს იცავენ უკრაინის ტერიტორიაზე, იბრძვიან რა და აჩვენებენ რა, რომ საქართველო არის არა პაპუაშვილი, როგორ წარმოადგენს ამ საქართველოს, არამედ საქართველო არის ისეთი, როგორიც არის, არჩილ ხოფერია, არჩილ ხოფერიასია საქართველო და არა ბანდიტი ირაკლი კობახიძისა, ან რომელიმე პაპუაშვილის რომელიმე შნირი, იბოდიშებთ, ცხადია, დეპუტატისა. დიახ, საქართველო არის, რასაკვირველია, გიორგი ქუფარაშვილისა, თუ მამუკა მამულაშვილისა, თუ ირაკლი ქურაზბედიანისა, თუ მე ხარ გამოჩენილები და ყველაზე ცნობილები დავასახელე, თუ არჩილ ხოფერიასი, თუ გამსახურდიასი, რა ქვია იმ გამსახურდიას აღარ მახსოვს მეომარ კაცს, სხვებისა და სხვებისა, რომლებიც იბრძვიან საქართველოსთვისაც. და მე კვლავ ვიმეორებ, რომ არ ვითხოვ და არ ვამბობ იმას, რომ საქართველო იარაღით უნდა შეხიდებოდა უკრაინას, მაგრამ იმას კი ვამბობ, რომ საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებას, ოდესღაც დე იურე ხელისუფლებას შეეძლო ბევრად მეტის გაკეთება უკრაინისათვის, თუ მუნიციპალიტეტების, თუ დედაქალაქის მერიის, თუ ცენტრალური მთავრობის დონეზე, თუ დავალება შეეძლო საკუთარი კარის ბიზნესმენებისათვის, რომ მაგალითად, არ ვიცი, მაგალითად, აი ეს გენერატორები გაეგზავნათ უკრაინისათვის, აქვე გეტყვით, გულახდილი ვიქნები, რასაკვირველია. ბატონო, ვამეხი მოდის, ხო, ეხლა უნდა გავწყვიტოთ ვიდეო, ესე იგი ჩვენ ხელოსნები გვყავს დღეს შემოტევა. ვამეხი რეკავს ინგა ბოდიში დაელაპარაკე და მე დავამთავრებ, აქ რეკავს, გაუღეთ, ანუ არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. აქვე გეტყვით, რომ ერთი, ორი ბიზნესმენი, ორმა ბიზნესმენმა მართლაც ომის დასაწყისში, 22-ში ან 23-ში უფრო გაუგზავნა გენერატორები, არ დავასახელებ არც ერთს და არც მეორეს. საკმაოდ დიდი მოცულობითი თანხისა, შეიძლება სამმაც, უკრაინას, ისე რომ ეს არც გაუპიარებიათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი, ოღონდ ეს ორგანიზებული საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლების მიერ არ ყოფილა, ახლა აპირებენ რაღაცის გაგზავნას, მე მგონი ვილაპარაკე ამ სამი-ორი დღის წინ ვიდეობლოგში ამ თემაზე, რატო აპირებენ გენერატორების გაგზავნას, რომ სადღაც მოხვდეს კობახიძე ბანდიტი, ოღონდ ვერც მოხვდება. საქართველოს ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილი პერსონალურად ანტიზელენსკი კაცია. ბიძინა ივანიშვილი ჩაბარება სლამობს, სურვილი აქვს რომ ჩააბაროს საქართველო, ხოლო ზელენსკი შეცდომებით, რასაკვირველია, იქ არის პრობლემები მობილიზაციისა, როტაციისა, კორუფციისა, იცით რა სკანდალიც არის დღეს მოცემულ ეტაპზე უკრაინაში, სკანდალი თუ ამბავიც არის ატეხილი. რასაკვირველია შეჭირვებებით, ვიღაცა ზალუჟნის უჭერს მხარს და ვიღაცა სირსკის, ასე მაგალითად, ვიღაცას ერმაკი არ მოსწონს და ვიღაცას პოდოლიაკი გასაგებია, ვიღაცა კულებას მომხრე იყო და ვიღაცა სიბიჰას მომხრეა, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ გაუღეთ. ამ ეხლავე ინგა ხო, ბიძინა ივანიშვილი არის ანტიზელენსკი და თავისუფლების მტერი კაცი. ნახვამდის.